ჩვენი ჯგუფი აგრძელებს მოგზაურობას ისტორიულ ტაოში. ახლა კურაპალატთა კიდევ ერთი დიდებული სამონასტრო ქმნილება უნდა მოვინახულოთ. ეს ის მონასტერია, რომლისგანაც ცრემმდინარე და გულატირებული უბრუნდები ყოველი სტუმრობისას. არც ახლანდელი ვიზიტი ყოფილა გამონაკლისი. ხახულის მონასტერი ისტორიულ სამხრეთ-დასავლეთ საქართველოში, ტაოში, მდინარე თორთომისწყლის ერთ-ერთ გვერდითა ხეობაში, მდინარე ხახულისწყლის მარცხენა ნაპირზე, ერზრუმის პროვინციის თორთუმის რაიონის სოფელ ბაღბაშში, იგივე ხახულში მდებარეობს. ტაძარში ამჟამად მოქმედებს მეჩეთი. კომპლექსის ძირითადი ნაგებობებია მთავარი ტაძარი, გალავანი, გალავნის შიგნით და გარეთ მდებარე მცირე ეკლესიები. ისტორიული წყაროებით დადგენილია, რომ ხახულის მონასტერი დააარსა ტაოს მეფე დავით მესამე კურაპალატმა 961-1001 წლებში, მე-10 საუკუნის მეორე ნახევარში. მე-16 საუკუნეში კომპლექსი ქართლის კათალიკოსის საგამგებლოში შედიოდა. ამ საუკუნეების ბოლოდან კი ოსმალეთის მიერ ტაო-კლარჯეთის დაპყრობის შემდეგ იგი თურქების საკუთრებაში გადავიდა. მაჰმადიან ქართველებს ტაძარი ჯამედ გადაუკეთებიათ და მათ გადაურჩენიათ იგი დანგრევისგან. მანახა აქ მოუსწავლებიათ თუ არა, აქ იყო სასწაული. მოვედით ხახულში და ხახულიც დაკეტილი არის, როგორც ვიცით, და განვაგრძობთ მაინც გზას, რასაც შევძლებთ, აუცილებლად ვინახულებთ. ხახული ძველი საქართველოს განათლების ერთ-ერთი კერა იყო. აქ მოღვაწეობდნენ გამოჩენილი მწიგნობრები, საეკლესიო მოღვაწენი, ღვთისმეტყველნი, მქადაგებელნი, თარგმნელნი და კალიგრაფები. ხახულის მონასტრის საგანძურში იყო ხახულის ღვთისმშობლის კარედი ხატი, ტრიპტიქი, რომელიც ამჟამად საქართველოს ხელოვნების სახელმწიფო მუზეუმის მუდმივ უნიკალურ ექსპოზიციაშია გამოფენილი. ხატის ისტორიაზე ცოტა რამ არ ითქვას ყოვლად შეუძლებელია. ხატი მე-12 საუკუნეში საქართველოს მეხუთე მეფეს დავით მეოთხე აღმაშენებელს ხახულის მონასტრიდან გადმოუსვენებია გელათის მონასტერში, სადაც იგი ახლად მოუჭედიათ და შეუმკიათ ოქროთი, ვერცხლით, ტიხული მინანქრითა და პატიოსანი თვლებით. მიხეილ მეშვიდე დუკასი და მისი მეუღლის მინანქრის მედალიონი ჯვარცმა მაცხოვრის ფირფიტა წმინდა მარიამის გამოსახულებით. ხატზე ღვთისმშობელი ყრმა იესოს გარეშეა გამოსახული და მუქი ელფერი დაჰკრავს. გამოსახულება ზუსტად ემთხვევა პეტერბურგის ზამთრის სასახლის ხატს. ის წმინდა ოქროს პერანგითაა შემკული და ძვირფასი ქვებითაა მოჭედილი. ძვირფასეულობის უმრავლესობა თამარ მეფის შემოწირულობაა. გადმოცემა მოგვითხრობს, რომ ერთხელ მეფე თამარი თურმე გელათის მონასტერში წირვაზე წასასვლელად ემზადებოდა. თავის თავსარქმელის შესამკობლად ლალი ამოირჩია. ამ დროს მას მოახსენეს, რომ მათხოვარი იყო მოსული და მას მოწყალებას თხოვდა. თამარმა მსახურებს უბრძანა, გადაეცათ მათხოვრისთვის, რომ მოეცადა მანამ, სანამ მეფე შემოსვას მორჩებოდა. როდესაც თამარი წასასვლელად მოემზადა და გარეთ გამობრძანდა, მათხოვარი იქ აღარ დახვდა. მსახურებმა ბევრი ეძებეს, მაგრამ ვეღარ იპოვეს.
წმინდა მეფე თამარი ძალზედ შეაშფოთა იმან, რომ მან წყალობაზე უარი უთხრა თვით მათხოვარს, რომელიც მათხოვრის სახით იყო მასთან მისული. დამწუხრებულმა წმინდა მეფემ სამოსიდან ყველა ძვირფასეულობა მოხსნა, რამაც იგი წყალობის გაცემაში შეაფერხა და სინანულის ნიშნად ხახულის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატს შესწირა. 1859 წელს გელათის მონასტერი გაძარცვეს და გაიტაცეს ხახულის ღვთისმშობლის მინანქრის ხატი. ვედრების მინანქრის ხატიდან შემორჩენილია მხოლოდ ღვთისმშობლის სახე და ხელები. ხახულის კარედი 1952 წლამდე ინახებოდა გელათის მონასტერში. ამჟამად კი საქართველოს ხელოვნების მუზეუმის საგანძურშია დაცული. ჩვენი სტუმრობისას აღმოჩნდა, რომ ხახულის მონასტერს, რომლის ნაწილი მეჩეთად ფუნქციონირებს, ნაწილს კი ისლამის შემსწავლელ სკოლად ამზადებენ. არ გადაიღო თუ არაო, გესმის? ხო თქვი ქართულად გადავუხედო, იოქო გეუბნება არ გადაიღო. როგორც აღმოჩნდა, ხოჯა, რომელიც ამ ჯამეში მოღვაწეობდა, გაუთავისუფლებიათ და ახალგაზრდა სასულიერო მსახურით ჩაუნაცვლებიათ, რომელიც ძალიან ხისტი და შეუვალი აღმოჩნდა. არ შეგიშვა ხოლმე? წინამორბედ ხოჯას 3 წლის წინ შევხვდი და ძალიან ჰუმანური პიროვნება იყო. ეს ის ბიჭია. ის ბიჭები დაახლა ხო? ხო. ეს არის ის ბიჭი. იქიდან ხო მიცა, იგი ბანკაძიას აკეთებდა. მეგობრებო, აქ მქონდა გადაღებული მანამდეც სიუჟეტი ამ ტრაფარეთთან დაკავშირებით. აქეთ წერია თურქულ ენაზე, ასევე თურქული შრიფტით, შუაში წერია ლათინური შრიფტით, ხოლო მესამე წარწერა გახლავთ ქართულ ენაზე, თურქული შრიფტით და ძალიან საინტერესო ისევ განმეორდები, რატომ ხდება და რატომ არ შეიძლება დაიწეროს ქართულ ენაზე, ქართული სიტყვებით. მონასტერი კვლავ აგრძელებს ხელნაწერების წარმოებას. დავემშვიდობეთ ღვთისმშობლის სახელობის ხახულს, რომლის საინფორმაციო დაფასაც არ აღირსეს ქართული წარწერა თურქულის გვერდით. აქ საინფორმაციო ქართული ტექსტი თურქული შრიფტითაა შესრულებული.